მძიმე რჩება კრწანისის ქუჩაზე მომხდარი ავარიის შედეგად დაშავებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობა კლინიკაში ამ დროისთვის 4 ადამიანი იმყოფება, მათგან ერთი არასრულწლოვანია. მედიკოსების ინფორმაციით ორ პაციენტს ოპერაციული ჩარევა ესაჭიროება. შემთხვევას 2 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა მომხდარზე. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაიწყო გამოძიება სატრანსპორტო საშუალების ექსპლუატაციის წესების დარღვევის მუხლით. თვითმხილველების სატვირთო ავტომობილის სავარაუდო გაუმართავობაზე მიუთითებენ. ჩვენი კორესპონდენტი ანა ბარათაშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ანა, რას ამბობენ თვითმხილველები და რა პროგნოზები აქვთ ექიმებს დაშავებულთა ჯანმრთელობის მდგომარეობაზე? დიახ, თამარ, შემთხვევა კრწანისის ქუჩაზე მოხდა, რომლის შედეგადაც 2 ადამიანი გარდაიცვალა, რამდენიმე კი დაშავდა. 2 გარდაცვლილიდან ერთ-ერთი მათგანი არის ადამიანი, რომელიც საავადმყოფოში ექიმთან იყო მოსული, გამოვიდა ეზოში და შემთხვევით შეეწირა ამ ფაქტს. მეორე კი საავადმყოფოში შეყვანის შემდეგ გარდაიცვალა. როგორც თვითმხილველები ჩვენთან საუბარში ამბობენ, სატვირთო ავტომანქანა ჩამოდიოდა ზედამხრიდან დაღმართზე, დიდი სისწრაფით მოდიოდა, ვერ დაიმორჩილა საჭე, ვერ გააჩერა და სწორედ ამ დროს დაეჯახა რამდენიმე სუბუქ ავტომანქანას, მათ შორის ისეთებს, რომელიც იყო გაჩერებული და გადმოვარდა საავადმყოფოს ეზოში. თვითმხილველები ამბობენ, რომ სავარაუდოდ ეს ავტომანქანა იყო ტექნიკურად გაუმართავი. გვერდზე გაგიარა მანქანანა. გვერდზე გაგიარა. გვერდზე გაგიარათ აქ და იქ ზევიდან ჩამოდიოდა? ზევიდან ჩამოდიოდა, ზემოდან. და შემდეგ რა მოხდა ხომ არა? ერთი მანქანა წონა იყო ზევიდან, ერთი მანქანა წონა იყო ზემოდან, ერთი მანქანა. მე გადაგდო ეს მანქანა, ცით გადაგდო. აფუჯიქი 2 საათზე მოხდა. და ანუ ავტომანქანა ხევიდა ეს ზევიდან ჩამოგიარა. კი, ზემოდან ჩამოდიოდა, სავსე მანქანა იყო, სავსე. სავსერითი იყო. ხრაშის გავიგე რომ მუხრჭმა უღალატაო ძორს და ზემოდან რომ ჩამდოდა და ყვიროდა თურმე გამეცალეთ გამეცალეთ ცოცხალია სატვირთო ცხოველია გადმომხდა რომ მანქანიდან და ტექნიკური ან მექანიკური პრობლემა და აი ამ ტექნიკური შოფრის გამო არა ან ავტომობილი ან მანქანა წყობიდან ხო მანქანა გამომდო წყობიდან შეიძლება ამ კედელზე გავაშერებო იფიქრა და ალბათ გვეგზელებიო, გეგზელებია სეული მაშინ შეიძლება ვარსი მოხდებოდა. ექიმის ინფორმაციით ამ დროისთვის კლინიკაში 4 ადამიანი მკურნალობს, მათ შორის 2-ს გადაუდებელი ოპერაცია სჭირდება და ჩაუტარდება ეს ოპერაცია დღეს. ამ 2 ადამიანში არის დედაშვილი, ერთ-ერთი არის არასრულწლოვანი. რაც შეეხება დანარჩენ 2 პაციენტს, მათი მდგომარეობა უფრო სუბუქი არის ვიდრე იმ 2-ის და მათ შორის ამ 2 ადამიანს შორის არის სწორედ სატვირთო ავტომანქანის მსხვილი. ამჟამად ჩვენს კლინიკაში რჩება 4 პაციენტი, 3 ზოგადი მდგომარეობა არის მძიმე, 1 ზოგადი მდგომარეობა არის საშუალო სიმძიმის, 2 პაციენტთან იგეგმება ოპერაციული ჩარევა. გრძელდება, მათ შორის ერთ-ერთი არასრულწლოვანია. პაციენტები არიან ზოგადი პოლიტრავმის დიაგნოზით შემოსული, მართვით სუნთქვაზე ამჟამად პაციენტი არ იმყოფება არც ერთი. აქ გვიანობამდე იყვნენ მობილიზებული შინაგან საქმეთა სამინისტროდან სამართალდამცველები, სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანები და სამაშველო ბრიგადები. შინაგან საქმეთა სამინისტრომ უკვე დაიწყო გამოძიება 276 მუხლით. როგორც გითხარით, სატვირთო ავტომანქანა ჩამოდიოდა ზედამხრიდან, რა დროსაც დაეჯახა რამდენიმე მსუბუქ ავტომობილს, მათ შორის იყო გაჩერებული და შემდეგ უკვე სწორედ აქ საავადმყოფოს ეზოში გადმოვარდა.